საქართველოში ძალიან კარგი სკოლები გვაქვს ჭიდაობის, მაგრამ ძალიან დიდი კონკურენციაც არის. ძნელია თავის გატანა და გიჭირს მაგალითად ევროპის ჩემპიონატზე ან მსოფლიოს ჩემპიონატზე ასპარეზობის უფლება, იმიტომ რომ ჯერ საქართველოს ჩემპიონატი გაქვს გასავლელი, რომელიც არც თუ ისე ნაკლებად რთულია, თქვათ, ევროპის ჩემპიონობასთან და მსოფლიოს ჩემპიონობასთან, იმიტომ რომ ერთი ეტაპია ის 50% გაკეთებული გაქვს, როცა საქართველოს ჩემპიონი ხდები და მე შედიხარ, გადიხარ ფარგლებს გარეთ და იქ შენ სიძლიერეს ამტკიცებ და შენი ქვეყნის სახელი გაგავს საზღვრებს გარეთ.